Sopel Hutsubnis მოსახლეობა ქობულეთის გამგებელთან შეხვედრა 3 საათის განმავლობაში ამაოცდილობდა. Სოფლის 50-მდე მცხოვრები ქობულეთში გზის პრობლემაზე სასაუბროდ საგანგებოდ მოქალაქეთან მიღების დღეს ჩავიდა, თუმცა სამუშაო საათებში გამგეობის შენობაში არც გამგებელი დახვდა და არც მისი მოადგილე. Გამგეობის პრესამსახურის ინფორმაციით ქობულეთის გამგებელი გელა ცხომელიძე დილიდან ბათუმში თათბირზე იმყოფება. Ხუთსუბნელები გზის 10 კილომეტრიანი მონაკვეთის შეკეთებას ითხოვენ, მათი განცხადებით გზის დაზიანების გამო სოფლში ტრანსპორტის გადაადგილება ვერ ხერხდება. Adamiani შემოვიდა დაღლილი გაწამებული ადამიანი შემოვიდა შენობაში როგორც ხედავთ და ხმის გამცემი არავინ არ